დღევანდელ დღეს ჩვენ არ შეუდგებით სახარების განმარტებას. ჩვენი სახარება ადრე გამგვიმარტავს დაწრულებით, მხოლოდ ნაწილობრივ შევეხებით და ვისაუბრებთ იმაზე, რომელიც უფრო მნიშვნელოვანია. კერძოდ ჩვენი სიტყვა დღეს შეეხება მშვიდობას. როგორ უნდა მოიპოვონ ადამიანებმა მშვიდობა თავის შიგნით და როგორ უნდა გადასცენ ეს ყველაფერი სხვებს და ვისგან ეძლევა ადამიანს საერთოდ მშვიდობა. ამაზე გვექნება საუბარი. ჩვენ საერთოდ ყოველთვის ვცდილობთ წმინდა ამბიონიდან ჩვენი მოსაზრებები არ გესაუბროთ. არამედ თქვათ ის, რაც სულიწმინდამ თქვა ამა თუ იმ წმინდა ადამიანის მიერ. და დღესაც ასე მოვიქცევით წმინდა ნიკოლოზ სერბის სიტყვას წავიკითხავთ, რომელიც დაგვანახებს რა არის საჭირო იმისთვის, რომ გადავრჩეთ და გქონდეს მშვიდობა. ევროპის შუაგულში ცხოვრობდა ეს კაცი, საღვთისმეტყველო განათლებასთან ერთად მას ჰქონდა ბრწყინვალე საერო განათლება, იყო უდიდესი მოღვაწე. ნაწამები მართალის არწმუნოების გამო და ნამდვილი მწყემსი ქრისტეს სამწყსოსი. გერმანელ ადამიანს წერს ამას და ჩვენ შეიძლება ეს უთხრათ ევროპელებს და უთხრათ ქართველებსაც. თქვენ გეჩვენებათ, რომ მართლმადიდებელი ეკლესია ნაკლებად ინტერესდება მშვიდობის პრობლემებით და ეს გაღელვებთ. როგორ თუ ნაკლებად, ვის სურდა მშვიდობა მარტვილებსა და აღგვსარებლებზე მეტად. ხოლო მოწამე და აღგვსარებელი კი ყველა მართლმადიდებელი ერია და იმ ყველა ერთთან ერთად ჩვენი ერიც. ამას არც ქებით და არც სინანულით არ გწერთ, არამედ ცნობილი ისტორიული ფაქტების დასტურად. თქვენ მშობლიურ ენაზე შეგიძლიათ მოიძიოთ წიგნები, რომლებშიც მართლმადიდებელი ერების მრავალსაუკუნოვანი ტანჯვა წამებაა აღწერილი. მაგრამ ეს მხოლოდ მცირე ნაწილია ტანჯვის იმ ენით აღუწერელი სიღრმისა, რომელშიც ისინი იყვნენ ჩაძირული ასწლეულობის განმავლობაში. როდესაც მშვიდობა მდიდარ და თავისუფალ ქვეყნებს სურთ, ვშიშობ, რომ ეს მათ ცხოვრებისეული მიწიერი სიტყვებისათვის სურთ. სიმშვიდისა და დასვენებისათვის. ბუნებრივია, სრულიად ბუნებრივია, რომ მართლმადიდებელ ეკლესიას, როგორც მართლმადიდებელ ერთა სულის მცველს, მთელი გულით სურს მშვიდობა მსოფლიოში, მშვიდობა და არა ომი. ამიტომ აღევლინება ჩვენს ტაძრებში დილას აღამოს ლოცვები მშვიდობისათვის მთელს დედამიწაზე. რატომ ლოცვები? იმიტომ რომ ჩვენ მართლმადიდებლებს გვწამს მშვიდობა დედამიწაზე. საჩუქარია უფლისა, ისევე როგორც კეთისუნელება ჰაერთა, ნაყოფთა სიუხვე, წვიმაც, ჯანმრთელობას და თვით სიცოცხლეც.
ამიტომ ვევედრებით ყველა კეთილი საჩუქრის მომნიჭებელს მოგვანიწოს მშვიდობა დედამიწაზე. აქ ახლა ერთი წამით გავჩერდები და მინდა შევეხმიანო ბოლო განცხადებას, რომელიც ჩვენმა უწმინდესმა ქართველებს უთხრა. ამ თხოვნაში მე უფრო განცხადებას არ ვიტყოდი, თხოვნას უფრო დავარქვევ ამას. უწმინდესმა თხოვა ქართველ ხალხს, რომ მქონდეს მშვიდობა, ამისთვის საჭიროა ლოცვა. გითხრა რომ ვილოცოთ მამაო ჩვენო 90 ფსალმუნი, მოწყალებისა კარი, თიშობელო ქალწულო სამჯერ, წმინდა ანდრიას, წმინდა ნინოს, წმინდა გიორგის და წმინდა ნიკოლოზის ტროპარი და ბოლოს ჯვრის ტროპარი აცხოვნე უფალო ერი შენი. ნახეთ როგორ თანხმობაში არის, რას თქვა წმინდა ნიკოლოზმა? მართლმადიდებელი ეკლესია ლოცულობს დილითაც და საღამოსაც რომ იყოს მშვიდობა. და ჩვენ მართლმადიდებლებს გვჯერა, რომ მშვიდობა არის უფლის საჩუქარი. მარტო ღმერთ შეუძლია კაცს მისცეს მშვიდობა, სხვას არავის არ შეუძლია. და ამიტომ ვევედრებით რომ ეს წყალება მოგვცეს. აი ეს სიტყვა პატრიარქმა რაც გვითხრა, პირდაპირ მეტყველებს როგორი სულისკაცი არის. მას აქვს ისული, რასულიცაც ცხოვრობს ეკლესია, სული წმინდა და იმიტომ თქვა ეს. ზოგი ამას ვერ იგებს. განა იმიტომ რომ უწმინდესმა სიმართლე არ თქვა, იმიტომ რომ ეს ადამიანი არ არის მორწმუნე. დაცილებულია ღმერთს და ღმერთმა ინებოს რომ ეს ადამიანებიც დაუბრუნდნენ დედა ეკლესიას რწმენით და ნათქვამი სულიწმინდისა მიიღონ თავიანთ გულებში. თვითონ გესმით რომ მშვიდობა სათნოების შედეგია და არა ადამიანთა გამჭრიახობის. თქვენ იცით ანგელოზნი უფლისა ბეთლემის გამოქვაბულის თავზე როგორ გალობდნენ და განადიდებდნენ უპირველესად უფალს, ხოლო შემდგომ მშვიდობას დედამიწაზე. დიდება მაღალთა შინა ღმერთსა და ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. და თუ კი ვინმე თავიდანვე რწმენითა და ლოცვით არ განადიდებს უზენაეს შემოქმედს თვისას, განაშეძლებს იქონიოს მშვიდობა საკუთარ სულში. შეძლებს კი მისცეს მსოფლიოს ის, რაც თვითონ არ გააჩნია. შემდგომ გაიხსენეთ სიტყვები პავლე მოციქულისა. იგი თავადი არის მშვიდობაი ჩვენი. კიდევ რა გითხრათ? თქვენ იცით, რომ ქრისტეს ყველა სახარება თავისი არსით წარმოადგენს ერთადერთ მეცნიერებას მშვიდობის შესახებ დედამიწის ზურგზე. როდესაც გაეცნობ იმას, როგორ შეიძლება არ დაეთანხმო, რომ მშვიდობა შედეგია სათნოებისა და არა გამჭრიახობისა, რომ მშვიდობა მხოლოდ სათნოებით მიიღწევა და არასოდეს მოხერხებულობით. აიქაც გავჩერდეთ. ახეთ იშვა მაცხოვარი როგორი გალობეს ანგელოზებმა. დიდება მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. ამიტომ მშვიდობა რო იყოს, კაც რო კონდეს გულში და მერე სხვასაც მისცეს მშვიდობა, უნდა კონდეს რწმენა და უნდა ლოცვით განადიდებდეს ღმერთს. როგორც პავლე მოციქულის სიტყვა მოვისმინეთ ახლა. იგი თავადი არის მშვიდობა ჩვენი, ღმერთია ჩვენი მშვიდობა. და ყველაზე მთავარი რაც ახლა ითქვა. ყველაზე კარგი სწავლება, როგორ უნდა იყოს მშვიდობა, წერია 4-ვე სახარებაში. ეს არის ყველაზე დიდი მეცნიერება,
როგორ უნდა დამყარდეს მშვიდობა და პირდაპირ სახარებაში ხაზგასმით არის ნათქვამი. უნდა ადამიანმა მოიპოვოს სათნოებები და სათნოების ბოლოს არის გვირგვინი მშვიდობა. ყველამ უნდა დავიმახსოვროთ, განსაკუთრებულად ჩვენ, ვინც ტაძარში დავდივართ, ვინც ეკლესიურად ცხოვრობთ, ვაზროვნებთ, იმათმა უნდა გვახსოვდეს, რომ მშვიდობა შედეგია სათნოებისა და მწვერვალი და ანა გონება გამჭრიახობის. მშვიდობა მიიღწევა სათნოებით და არა მოხერხებულობით. ამიტომ ვინც სვავს კითხვას, გავიდე ქუჩაში, არ გავიდე ქუჩაში, როგორ ვიღვაწო, რა გავაკეთო იმისო, ჩემ ქვეყანაში იყოს მშვიდობა, აი მზა წამალი, მზა რეცეპტი შეიძლება ესე ითქვას. იღვაწე, რო იყო კაი ქრისტიანი, შენ გულში დაამკვიდრე მშვიდობა და შემდეგ მშვიდობას გადასცემ ყველას. აიღეთ მაგალითად ოჯახი, რომელშიც ცოლ-ქმარი მშვიდობას ერთმანეთში მხოლოდ გამჭრიახი გონების მეშვეობით სათნოებების გარეშე ინარჩუნებს. განა შესაძლებელია ასეთ ოჯახში ხანძლივად იყოს მშვიდობა? იმ ოჯახში კი, სადაც ღმერთს ადიდებენ, ღმრთის მოსაობა მეფობს, მშვიდობაზე არც საუბრობენ, რადგან იგი მათში თავისთავად სუფევს სათნოებისაგან. ისევე როგორც ვთქვათ, სითბო შედეგია სინათლისა, ხოლო სინათლე შედეგი ცეცხლისა, ასე გახლავთ ხალხშიც და მთელ ქვეყანაში, კაცობრიობაშიც მშვიდობა. სათნოება მთელ მსოფლიოში ეჭქვეშ რომ არ დამდგარიყო, არ იქნებოდა ამდენი საუბარები მშვიდობაზე. რადგანაც იგი სათნოებიდან იქნებოდა გამომდინარე. მაგრამ ამჟამად მსოფლიოში მშვიდობის შესახებ ბევრად მეტ საუბრობენ, ვიდრე უწინ და ადამიანები უმეტესად, ვიდრე ოდესმე ცდილობენ არ დაიბრუნონ სათნოება. როგორც მშვიდობის პირობა, არამედ შექმნან იგი გონების გამჭრიახობით. მაგრამ ისევე როგორც შეუძლებელია საძირკვლის ჩაყრამდე სახლის გადახურვა, ასევე მიუღწეველია მშვიდობა სათნოების გარეშე. ხოლო საფუძველი და შთაგონება ყოველგვარი სათნოებისა ჩვენთვის, ქრისტიანისათვის არის უფალი და მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე. რადგან სხვას ვის შეეძლო ყოფილიყო მშვიდობის საფუძველი დედამიწაზე, თუ არა მას, ვინც სამყაროს მეფედ იწოდება. აქაც ერთი აუცილებელი რაც არის, რომ დავიჭიროთ, ის არის, რომ დღეს ბევრს ლაპარაკობენ მშვიდობაზე. მაგრამ დღეს არის პერიოდი, როდესაც არავინ არ ცდილობს, რომ სათნოება კონდეს. მსოფლიოში რო არ დამდგარიყო ეჭქვეშ სათნოება, აღარ იქნებოდა საჭირო ამდენი ლაპარაკი მშვიდობაზე. პირიქით ნახე მსოფლიო რას აკეთებს. გარყვნილებას ქადაგებს. თეს დედამიწაზე ამერიკიდან დაიწყო, ჩავიდა ევროპაში, ახლა მოიწევს აღმოსავლეთისკენ უცხო ცხოვრების წესი. გარყვნილება. გარყვნილი ადამიანები პრივილეგირებულ ადამიანებად იქცნენ დღეს. განადევნულები არიან, ესე ამბობენ, რომ ვართო სინამდვილეში პრივილეგია აქვთ მათ. აი სამსახურში რო ყავს უნიჭო გარყვნილი LGBTQ+ ადამიანი და ვერასწავლეს მოვალეობას და ეტყვი, რომ დატოვე სამსახური, იცი რას ამბობს? დევნით, იმიტომ რომ ესეთი ვარ. ვინ გდევნის შენ კაცო? შენ საქმეს ვერ აკეთებ, ამიტომ სხვა გააკეთებ შენ საქმეს. პრივილეგია აქვთ ეს. დააკვირდით, ვინც ესე აზროვნებს, რომ გარყვნილება კარგია, ყველაზე მეტად ის ტექსტ შფოთს ჩვენ ერში. რა თუნდა ამას ბევრი ლაპარაკი. თუ შეგნებულად არ იყრუებ თავს, შეგნებულად არ იბრმავებ თავს, რა თუნდა ამას ამდენი საუბარი.
პასუხი სახარებაში ამაზეც. მაცხოვარი ამბობს, ყურები აქვს და არ ესმითო, თვალები აქვს და არ ხედავინო. მაშინაც იყვნენ ესეთი ადამიანები და ეხლაც არიან ესეთი ადამიანები. ლაპარაკობენ მშვიდობაზე და ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ არ იყოს მშვიდობა. და ყველაზე მეტად იცით რას ებრძვიან? სათნოებას. იმიტომ რომ ეშმაკმა იცის და თავის მიმდევრებსაც ეუბნება, რომ თუ კაც არ იქნება სათნოება, არ იქნება მშვიდობა. ამიტომ ჩვენი თავარი მოვალეობა ჩვენ თვითონ სათნოებები შევიმოსოთ. სწორედ ვიცხოვროთ და ყველა კეთილის მომნიჭებელ ღმერთს ვევედროთ, რომ მოგცეს მშვიდობა. მხოლოდ მაშინ, როცა ხალხთა და ტომთა წინამძღოლნი დაიწყებენ მშვიდობის აღსრულებას დედამიწაზე, არა ისე, როგორც მათი უძველესი წინაპრები. ბაბილონის გოდოლს უფლის გარეშე რო აგებდნენ და ლოცვას კი არა, მხოლოდ საკუთარ ცოდნას ემყარებოდნენ. როცა ისინი შეკრებენ ერებს და ტომებს, რათა დაეცნენ მუხლებზე უზენაესის წინაშე. როცა დადგენილი იქნება მარხვა და თავშეკავება, ყოველგვარი გართობის და სიტკბოებისაგან. თუნდაც დროის მცირე მანძილზე, როცა მკაცრად აღიკვეთება ყოველგვარი ღვთისგმობელობა, როცა ყოველგვარი სათნოება აღმატებული იქნება ადამიანთა ცხოვრებაში, როგორც აუცილებელი პირობა მშვიდობისა, მაშინ მართლმადიდებელი ეკლესია უდიდესი სიხარულითა და მზადყოფნით გაიღებს ყოველგვარ მსხვერპლს, რომლისკენაც მას ხალხთა შორის მშვიდობის გულისათვის ღმერთი და კაცობრიობა მოუწოდებს. მანამდე კი ეკლესია გააკეთებს იმას, რაც შეეძლება. სათნოები დამოძღვრავს მორწმუნეებს, განამტკიცებს მათ რწმენასა და სიყვარულში, დამგვარად შეინარჩუნებს მშვიდობას მათ შორის. შეევედრება სამყაროს მბრძანებელს, რათა მან ყველა ადამიანს მიანიჭოს თავისი ღვთაებრივი საჩუქარი, მშვიდობა დედამიწაზე. როგორი საოცარი მაგალითია. ბაბილონის გოდოლის შენება რო დაიწყეს, არ ლოცულობდნენ, კაცობრიობა უმტკიცებდა ღმერთს, რისი გაკეთება შეეძლო. იმხელა შენობა დადგეს, ამხელა შენობა ახლა ჯერ არ დაუდგეთ. რას მიაღწიეს? ღმერთმა აურია ერები და ვერ დაამთავრე შენობა. ჩვენ ესე ვერ დავამყარებთ მშვიდობას, რასაც ესენი თავაზობენ. პოლიტიკოსები. აი მშვიდობა როგორ მოდის. როგორი კაი მაგალითია, თელმა ერმა მოიყაროს მუხლი და ღმერთს თხოვოს შენდობა. სულ ცოტა ხნით გაამკაცროს მარხვა. მარხვაში არა ვართ ახლა. სულ ცოტა ხნით თქვას უარი გართობაზე და დროსტარებაზე. და ყველაზე მთავარი კაცრად უნდა აღიკვეთოს ყოველგვარი ღვთისგმობელობა და ყოველგვარი სათნოება აღმატებული იქნება ადამიანთა საზოგადოებაში. აი ეს ორი რამე უნდა იყოს. ეკლესია ამას გვასწავლის. მადლობა ღმერთს, ვინც სათავეშია, ისინიც ამას ამბობენ, რომ არ შეიძლება ღვთისგმობა, არ შეიძლება გარყვნილება და მოუწოდებენ, რომ ადამიანები იყვნენ ზნეობრივები. რასაც ეკლესია ამბობს 20 საუკუნე, ამათ გონებამდე დავიდა, მადლობა ღმერთს და იგივეს ამბობენ. და თუ ესე გააგრძელებენ, გაიმარჯვებენ. თუ გადაუხვიეს, არაფერი გამოვა. ეხლა აირჩიეს პრეზიდენტი გუშინ, ყავს ახალი პრემიერი, ისევ ის არის, მაგრამ ახალია. ახალი პარლამენტარები, ოპოზიციონერების და მთავრობიდანაც. აი, წამალის უყოლას რა უნდა გააკეთონ, რომ იყოს მშვიდობა. უნდა იყვნენ მორწმუნეები. უნდა აკრძალონ ღვთისგმობა. უნდა იყოს ძალისხმევა მიმართული იქითკენ, რომ ადამიანები ყველაზე წინ აყენებდნენ სათნოებას, ზნეობას. აი ზუსტად იგივეს ამბობს ასას ნიკოლოზ სერბი, გაბრიელ ეპისკოპოსი
ქვეყანამ შინაური და გარემტრები რო დაამარცხოს ადვილიაო. ერთ შინაგან საქმეთა სამინისტრო მიხედავსო, მეორეს უშიშროებაო. მაგრამ უზნეობა რო დაამარცხოსო, ყველა თქვენგანმა უნდა იღვაწოს, ყველა თავის თავში უნდა ებრძოდეს უზნეობას. ეს უფრო რთულია. აი ეს ადამიანები, ვინც ჩვენ ქვეყანას ტრობენ, ამას აკეთებენ ხალხში, აღვივებენ უზნეობას. და იციან, რომ ეს აუცილებლად დაამხობს ქვეყანას და ჩვენ კიდე უნდა ვთქვათ, რომ ყველამ უნდა სათნოება შევიძინოთ. სათნოების ძირი არის სინანული. და მწვერვალი არის მშვიდობა, რომელიც ადამიანს ეძლევა ღვთისგან საჩუქრად. ერთმა ჩემმა მეგობარმა მითხრა მე რომ შენ აქ რატო არ ახარო? იმიტომ რომ მე გამიკვირდა იქ რო იყო და ვკითხე, შენ მანდ რა გინდა მეთქი, როგორ მოხდი მეთქი? აი უნებლიეთ ვკითხე, თუ ვერ წარმოვიდგენდი ის იქნებოდა. და ალბათ თქვენს გეკითხებიან, რატო არ ახართ იქ? და თქვენ ზუსტად სვავთ კითხვას, თქვენ რატო ხართ მანდ? აი ამაზე პასუხიც წმინდა ნიკოლოზ სერბს დავეს ესხოთ. ჩვენი არაფერი ვთქვათ. ადამიანებს ის უთხრათ, რასაც წმინდანები ამბობდნენ. ჩვენს დაგვიცავს ეს სიამაყისგან და იმათ გულებამთაც უფრო ახლო მივა, იმიტომ რომ ჩვენი ნათქვამი არ არის და ღვთის თათნომყოფელების ნათქვამია. მაგრამ განა უკეთესი არ იქნება, თუ ყოველ გონიერ ადამიანს დავანებებთ იმის კეთებაც, რასაც მას სინდისი ასწავლის. მე თქვენ და სხვა მრავალმა, რომლებიც არ ვირჩევთ და არც არჩეუნი ვართ, პარლამენტზე საუბრობს ეს. საკუთარ თავს ვკითხოთ, რა ძალგვიც გავაკეთოთ ხალხთა შორის მშვიდობისათვის ამ წელიწადს. თუ კი საკითხს ასე დავსვავთ, მაშინ მე ვკვლავ მიუბრუნდები იმას, რითაც მართლმადიდებელი ღვთისახური თვითეული ქრისტიანის სახში შედის. ეს გახლავთ წყალი, ჯვარი და საკმეველი. წყალი ცრემლებია. სინანული ცრემლები. ჯვარი რწმენა. საკმეველი ლოცვა. და მონანიების ცრემლით განვიბანოთ წასული წლის სოდვებისაგან. წმენით გავაცოცხლოთ სუნი ჩვენი და მიმართოთ ისინი ზეცად. ლოცვითად და ხვეწნით გამოვართვათ უფალს ჩვენთვის და ამ პლანეტაზე მცხოვრები ჩვენ ძმათათვის აუცილებელი და კურთხეული მშვიდობა ხალხთა შორის. აი რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ. უნდა გქონდეს სინანულები. უნდა გქონდეს რწმენა და ლოცვა, რომ ლოცვით ღმერთს გამოვთხოვოთ ყველაზე მთავარი რაც არის თვითკურთხეული მშვიდობა. სწორედ ამიტომ ვინც აქ ახართ, ვინც აქ არ ახართ, ვინც აქციებზე ხართ, ეკლესია მოგიწოდებთ როგორც დედა თავის შვილებს. დედას როგორც წესი რო აბრაზებს ის შვილი უფრო უყვარს, იმას უფრო მეც დასდევს. ეს ჭუითაა და შვიდათ არის, იმას ჩხუბი როა ჩხუბში მიყვება. საკათასო უნდა გაძრეს, იქ ამოყობს დედამისი თავს რო გადაარჩინოს. ესე არის ეკლესია, ზრუნავს მათზე. არავინ არ დაიჯეროთ, რომ ჩვენ იმაზე არ ვზრუნავთ, ვინც აქ არ არის. აი იმათ თუ თავაზობთ. რაც შარშან შეწოდეთ შეინანით. რწმენა გქონდეთ იმისა, რომ ღმერთი გაპატიებთ. და ღმერთს ევედრეთ იმისთვის, რომ ღმერთმა მოგცეს მშვიდობა. თქვენთვის ნობილია, რომ წლეულს ამოვა და მოსამვალს მოგცემს წინა წელს დათესილი ხორბალი. ასევეა მთელი ჩვენი ბოროტებაც წინა წელს დათესილი. ამოვა ის და მოიტანს ნაკობს
წყეულნაყოფს, თუ კი არ ამოძირკვავთ ბოროტების თესლს და მის ადგილას კეთილს არ დავთესავთ. და ან უიქნება ახალი წელი ისეთი, როგორიც ძველი, ან მასზე უარესი. ბოროტი თესლის ამოძირკვას კი და კეთილის დათესვას სულიერად სინანული ეწოდება. სინანული საწყისი სიტყვა სახარებისა. შეინანეთ იყო პირველი სიტყვა მდუმარე იორდანელი. წინასწარმეტყველი იოანესი. უფლის მონათვლისას. შეინანეთ და გრწმენის სახარებისა პირველი ქადაგებაა იესო ქრისტესი. ხოლო 3 წლის შემდეგ, როცა ყველა სათნოებასთან დაკავშირებით თავისი მოწაფეები დამოძღვრა, უფალმა მათ გაუფხილა საიდუმლო სწავლება მშვიდობის შესახებ. ამას გეტყვით თქვენ, რაითა ჩემთან ამ მშვიდობაი გაქონდეს, მშვიდობასა დაგიტევებ თქვენ, მშვიდობასა ჩემსა მიგცემ თქვენ. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მშვიდობა ღვთისაჩუქარია და უფლისაგან მოდის. რომ მშვიდობა გვეძლევა როგორც გვირგვინი და ნაყოფი მრავალი ზნეობრივი ძალისხმევისა და სათნოებისა იმ კიბის მწვერვალზე, რომლის პირველ საფეხურს სინანული წარმოადგენს. უპირველესად მშვიდობა ადამიანში, შემდეგ ხალხთა შორის, ვის ეცოდინებოდა იმის შესახებ სახარებაში რომ არ ყოფილიყო განცხადებული. პირველად მშვიდობა ღმერთთან და მხოლოდ ამის შემდეგ მშვიდობა ხალხთან. აშკარაა მშვიდობა ვერ იქნება თუ კი ადამიანი ადამიანს ქრისტედან გამომდინარე კი არ შეხედავს, არამედ ჰაერიდან. აშკარაა ისიც, რომ თითოეულ ცოცხალ ადამიანს შეუძლია მშვიდობის დამყარებას ემსახუროს. შეძლებს იყოს თანამშრომელი მშვიდობის კონგრესისა, თავისი ადგილის მიუტოვებლად, ისე რომ ღმერთის გარდა მას არც არავინ იცნობდეს. და ეუფლის განზრახვამ, რაც შეიძლება მეტი ასეთი თანამშრომელი შეგვძინოს უფლის ყველა შვილთა შორის მშვიდობის გამტკიცების საქმეში, რომელსაც ერთი საერთო წინაპარი ჰყავს მიწაზე და ერთი მამა ზეცაში. ამინ. ახლა ჩავიხედოთ ჩვენ გულებში და ჩვენი გული გვეტყვის რა არის გასაკეთებელი. იმისთვის რომ იყოს მშვიდობა, ამისთვის აუცილებელია ღრმა ეკლესიური ცხოვრება. ნახეთ, პირველი სიტყვები უფლისა რა იყო? შეინანეთ. და როცა მაციქულებს ემშვიდობებოდა, მშვიდობა დაუტევა მათ. 3 წლის მერე მისცა მშვიდობა. სათნოებების დასაწყისი არის სინანული და გვირგვინი არის მშვიდობა. ამ კიბეზე რო ახვიდე, დაბლედა უნდა დაიწყო და ჩვენ ახლა სუდაბლა ვართ. პირველ საფეხურთან ჯერ არა ვართ მისულები. ამიტომ ჩვენს და იმათაც ეს უნდა უთხრათ. სინანულით იცხოვრონ. მიატოვეთო ადგილები და გამოდითო, ხო გვეუბნებიან. ნახეთ წმინდა ნიკოლოზ სერბირას ამბობს, არ მიატოვო შენი ადგილიო. სადაც ხარ, იქ იყავი კაი ქრისტიანი და შენ ხარ იმ კონგრესის წევრი, რომელიც სოფლიოში მშვიდობაზე მსჯელობს. აი მართლმადიდებლური სული როგორია? ეკლესია რას გვეუბნება? იმიტომაა რომ ჩვენ სხვანაირად ვაზროვნებთ. ჩვენ არ შეგვიძლია მათსნაირად მოვიქცეთ. და თუ დააკვირდებით, ამას არ ვამბობ ნიშის მოგებით. ამას ვამბობ წუხილით. ვინც იქ დგას, უმეტესი ნაწილი რწმენაში არის მერყევი, ან საერთოდ ურწმუნო. ნახეთ რა კარგად ითქვა, მღვდელი რითი შედის სახლს ვაყურთხებს. ნაკურთხი წყალი, ჯვარი და საკმეველი. სინანული, რწმენა და ლოცვა. აი ეს თხოვოთ ღმერთს, რომ ჩვენშიც იყოს და ამ ადამიანებშიც. ეხლა ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ
აი ეს მცირედ მორწმუნეობით, ეგ როგორო, ლოცვა გადაარჩენსო ყველაფერსო? კი. დღეს ისაწიგნელი სცენებაა. ეგ ქართველი ეკლესიის უდიდესი მნათობის. რომელიც ქართველი არ იყო, მაგრამ ქართველმა კაცმა მაშინდელი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ეპარქია წილკნის ჩააბარა. კათალიკოსმა ძალით აკურთხა. არ უნდოდა, მაგრამ თავისი მოძღვრის ლოცვა კურთხევას და კათალიკოსი ლოცვა კურთხევას ვერ შეეწინააღმდეგა და გახდა წილკნის მდელთავარი. იგი იყო სათნოებებით ახსავსე. ძველი აღთქმის მართლებს ადარებენ. აბრაამს ადარებენ მოწყალების გაცემაში. და იცით რა ხნა ერთხელ წისეწიგნელმა? წილკანში წყალი არ ქონდათ, უჭირდათ. თავის მოძღვარმა უთხრა, აი რა შეგიძლიაო, აბა რა სულიერებას მიაღწია ერთი, მითხარი მაჩვენეო. ჩავიდა ხსანზე. ეს წიგნიდან არის, ერთი 4 კილომეტრი უნდა იყოს მეტი. მდინარე ხსანამდე მიხვიდე. დაარტყა კვერთხი ხსანს და უთხრა. წამომყევიო. წყალი მოყვებოდა ისეს კვერთხს და ჩაიყვანა წილკანში წყალი და ეს წყალი ახლა წესად დადის. ეს ხო ისტორიული ფაქტია. აღმართი უნდა აიაროს ამ წყალმა, რომ გადავიდეს წილკანში. პატარა აღმართია εκεί. მიდის. იმიტომ რომ უფლის სათნო მყოფელმა უბრძანა და გაყვა. ამიტომ ჩვენც უნდა ვეცადოთ, რომ წესიერი ადამიანები ვიყოთ. ნახეთ როგორი თქვა, ადამიანს თუ ქრისტესგან არ უყურებ, ქრისტედან არ უყურებ და ჰაერიდან უყურებ. აღარ ახარ ნორმალური. აბა ჩვენ თავს დავაკვირდეთ, აი მე ჩემ თავს, თქვენ თავს, რამდენჯერ ყოფილა რომ ადამიანს ქრისტესგან არ შევხედეთ, სხვანაირად შევხედეთ. ეს შეცდომაა. რომ დაინახავ, ამიტომ აუცილებელია სინანული. ახეთ წინა წელს დათესილი მარცვლიდან ამოდის მოსავალი. თავთ ესეთ წინა წელს ცოდვა, ამოვა ცოდვა. შევინანოთ, ეხლა ხო მოდის შობა. დაიწყება მერე ახალი კალენდრით ერთი წელს კიდე გადავაბიჭებთ. თავთ ესოთ ეხლა სინანული, აი წრის ბოლოა, ღმერთ შევეხვეწოთ, ვაპატიოს ყველაფერი. მარხო არის. ვიმარხოთ კეთილად. ვილოცოთ, აი პარაკლისს რო ვიხდით, ყოველ დღე პირველ საათზე. სად დახართ? ეკლესიის ლოცვა შეისმენს ღმერთი. 10 კაცი რო დგას და 20 კაცი. მაგრამ თუ შეგიძლია, რატო არ მოდიხარ? მერე რო დაიწყე ბევრ ლაპარაკს მშვიდობაზე, წესი დველმა უნდა გითხრას, ჩაიკმინდე ეხლა ენა. ეს სიტყვა შეგნებულა თქვი, ძალიან მკაცრი სიტყვაა, ჩაიკმინდე ენა კაცო ეტყვი. თორე ეს არაფერს არ აკეთებს მშვიდობის და ყველაზე ბევრს ლაპარაკობს. ჩვენ ნახეთ, გითხარით რომ ილოცეთ, აი პატარა კანონი გქონდათ. თქვენ გულებში ჩაიხედეთ, ლოცულობთ იმ კანონს. ვინც არ ლოცულობთ, ახსარებაზე რომ მიხვალთ მოძღვრებთან, უთხარით რომ მოძღვარმა რო გითხრა მშვიდობისთვის ილოცეო, არ მინოცე აფერი გამკეთებიაო. იქნება ღმერთმა მერე გაპატიოთ. აი ეს ლოცვა კურთხევაც ნახე უწმინდესმა გასა, ხო? ჩვენ ვასრულებთ დერბი. ერისკაცებისთვის ისეთი ლოცვა ყველაზე პირადიცით თან. რა უნდა მაგის თქმას? ჩვენ ეს კანონი რომ მორჩილად შევასრულოთ, რა თუ უწმინდესმა გითხრა, ყველაფერი დაწყნარდება. თავრობა ჭკუით იქნება და ოპოზიციაც გაიღვიძებს. ღმერთმა მოგცეს კიდევ ერთხელ გავიმეორებ ღვთის საჩუქარი, მშვიდობა. და ჩვენ გვაღვაწოს იმისთვის, რომ აი ამ წყალობის ღირსი გავხდეთ ღვთისგან. ამინ. კიდევ ერთხელ ყველას გილოცავთ წმინდა მღვდელთაურის ისეს ხსენებას.